დღეს დიდგორის ველზე დიდგორობას აღნიშნავენ. ტრადიცია არც წელს დარღვეულა. დიდგორის მოსახლეობამ სახალხო დღესასწაული ამჯერადაც 20 მაისი იზეიმა. გაიმართა ჭიდაობა და დოღი, გამარჯვებულებს საჩუქრად სხვარი და ხატები გადაეცათ. დიდგორობის საქართველოს ისტორიული თარიღის აღნიშვნის ტრადიციას საფუძველი საუკუნეების წინ ჩაეყარა. ამ დღეს დიდგორის ველზე დიღმის ხეობის ქართლ-კახეთის სოფლებისა და თბილისის მაცხოვრებლები იკრიბებოდნენ. დღევანდელ ღონისძიებას დიდგორის ველზე თბილისის მერის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ეს არის დღესასწაული, როცა არის ძალიან ბევრი სპორტული ღონისძიება, კულტურული ღონისძიებები ჩატარდება და გამოვლინდება ჩემპიონი ჭიდაობაში, დოღში, გვექნება საშუალება ადგილობრივ ფოლკლორულ ანსამბლებს მოვუსმინოთ. ყველას ულოცავ დიდგორობას და მრავალ დიდგორობას დავესწროთ ყველანი ერთად. მე მაქვს ბედნიერება უკვე მეორეჯერ დავესწრო დიდგორობის ხალხურ დღესასწაულს. ეს დღესასწაული იმართება მერიის და გამგეობის ხელშეწყობით. გამგეობას აქვს დაწესებული პრიზები ჭიდაობაში და დოღში გამარჯვებულებისთვის. კაი შეგრძნება არის, მოგება რამე ყველანაირი მოგება, კაი არის. კაი იყო ნამდვილად. კმაყოფილი ვარ ამ მოგებით. ყველას მადლობას ვუხდი.